Hollywood-ის შემდეგ საქართველოს თემსოფლიოს კიდევ ერთი უმსხვილესი კინომწარმოებლები ინტერესდებიან. Bollywood-ის რეჟისორებმა ქვეყანაში შესაძლოა ფილმები გადაიღონ პრემიერ-მინისტრისა და ეკონომიკის მინისტრის ინდოეთში ვიზიტის ფარგლებში. ქართულმა დელეგაციამ შეხვედრები ცნობილ ინდურ საპროდიუსერო კომპანიებთან და ვარსკვლავებთან გამართეს. გადაწყდა, რომ დეკემბრის ბოლოს საქართველოში ინდური ოსკაროსანი ფილმის მილიონერი გარეუბნიდან შექმნელები ჩამოვლენ და ადგილობრივ კინოინდუსტრიას შეისწავლიან. მარიამ სარელაშვილის რეპორტაჟი. Аналогиური киномюзикли შესაძლოა მალე საქართველოშიც გადაიღონ. Софлиос умсхулеси ფილმწარმოებელი ბოლივუდის საქართველოსი დაინტერესდა. Შეთანხმება ინდური კინოს პროდიუსერებსა და ეკონომიკის მინისტრს შორის შედგა. Პოპულარული პროდიუსერები და მსახიობები სადარიან საქართველოში უკვე დეკემბერში ჩამოვიდნენ. Როდესაც შვეიცარიაში დაიწყეს გადაღება, პირველი წლის შემდეგ უკვე ინდოეთის მოსახლეობისთვის შვეიცარია გახდა როგორც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ტურისტული ცენტრი. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამუშაო ადგილების მხრივ და ასევე ტურიზმის განვითარების მხრივ ეს ძალიან საინტერესო პროექტი იქნება. ჩვენი ლანდშაფტი ძალიან მრავალფეროვანია და ჩვენი შედარებით პირობებიც ფილმის კეთების იაფი, ამიტომ მათი ინტერესი აბსოლუტურად არ მიკვირს. Bollywood-ის პროდიუსერები ინდოეთის გარდა მთელი აზიისა და აფრიკის კონტინენტზე წელიწადში ასეულობით ფილმს იღებენ. ინდური კინოინდუსტრია როგორც ფილმების წარმოებით, ასევე კინოთეატრების ბილეთების გაყიდვით ყველაზე დიდია მსოფლიოში. გასართობმა მუსიკის ჟანრის ფილმებმა სიუჟეტებში ჩართული მუსიკალური კლიპებით ინდური კინო მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი და მასობრივი გახადა. ყველაზე მასშტაბური და ტექნიკური შესაძლებლობებით მდიდარი ბოლივუდით არაერთი ჰოლივუდელი რეჟისორის დაინტერესდა. მათ შორის იყო დენი ბოილიც, რომლის ბოლივუდის ბაზაზე გადაღებული ფილმი არაერთი კინოფესტივალის გამარჯვებულიც გახდა. ჩვენ კარგად ვიცნობთ ევროპულ კინოს, უკვე ასეთ ისე ვიცნობთ ამერიკულ კინოს, მე გულისხმობ წარმოებას და არა თვითონ ფილმებს ხო. და აი აზიური კინოწარმოება და განსაკუთრებით ინდური, რომელსაც მართლა საოცარი მასშტაბური წარმოებელია და ძალიან დიდ სივრცეში გავა საქართველოში გადაღებული, თუმცა არა ქართული ფილმი. ეს არის უკვე ინდოეთში გადაღებული ფილმი. ალიბაბა და 40 ყაჯაღი ის ფილმია, რითაც ქართული და ინდური ფილმის პირველი თანამშრომლობა შედგა. სოფიკო ჭიაურელმა ამ კინოსურათში ალიბაბას დედის როლი ითამაშა. მასშტაბური და მასაზე გათვლილი კინოპროდუქციის გარდა ინდოეთი ართაუს ფილმებითაც ამაყობს. მაგალითად სატიაჯიტ რეის და მრინალ სენის ფილმები, რომლებმაც მსოფლიო აღიარება მოიპოვეს. კინომცოდნეები ამბობენ, რომ ინდურ კინოს საკუთარი წვლილი შეაქვს მსოფლიო კინოინდუსტრიის განვითარებაში. ბოლივუდის კინომწარმოებლებთან თანამშრომლობით ცოტახნის წინ საქართველოს თეატრალური უნივერსიტეტის დაინტერესდა. თუ ფინანსები გამოიყო, სტუდენტებისთვის გაცვლითი პროგრამები დაიწყება. ჩვენ გვინდოდა გავუკეთებინა კურსები, სპეციალისტებს ეხება განათებას, თქვათ, ხმას და ანუ მთელი ის ტექნიკური პერსონალი, რომლის გარეშეც კინო არ კეთებს. პირველად ინდოეთში გადავიღეთ ქართული მხატვრული ფილმი, ყველაფერი კარგად იქნება. ინდოეთში, გოაში, ულამაზეს ბუნებაში ეს ფილმი გადაღებული და დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უკვე ინდოელების ჯერი, ახლა ისინი გადაიღებენ საქართველოში და ჩვენ ამ მხრივ ძალიან რეალურ ნაბიჯებს ვდგავთ. ჯერჯერობით უცნობია, რა თემაზე და რა ჟანრის ფილმს გადაიღებენ საქართველოში ბოლივუდის კინომწარმოებლები. მოლაპარაკებები მიდის გარეუბნის მილიონერის პროდიუსერებთანაც. თუ შეთანხმება წარმატებით დასრულდა, საქართველოში დაახლოებით 1000 კაციანი ჯგუფი ჩამოვა და ადგილზე ნახავს, რა შესაძლებლობებია ქვეყანაში მასშტაბური ფილმის გადასაღებად. Уникальный маран.